Kurdul Samkharostan, Kavshirshi Bravdebuli, Patimris Mshoblema Dghes Samegrelo, Zemosvoetis Samkharo, Prokuraturitsin Aktsia Gamartes. Dakavebuli Patimris Mshoblebis Gantskhadebit, Arsebul Sakmeshi Zalian Bevri Tetri Dzapit Nakeri Epizodebia. Isini Samkharo Prokurortan Gizo Ubilavatsan Shekhodras Itkhovden, Tumtsa Rogorts Utsqebis Datvis Tanamshomoma Ganomarta, Amtsotebshi Arts Ubilava da Arts Kho Pasokhismgebeli Peri Samkharo Prokuraturis Shenobashi Arimqopeba. Dakavebulis Akhlobilma Amis Shemdeg Transparentebit Prokuraturidan Gezi Kutaisisgan თუ ქუთაისში არავინ არ დაგვდა პარლამენტის პარლამენტში გვინდა წასვლა თბილისში წავალთ. ვისთან გინდა შეხვედრა პარლამენტში? ჩვენ გვინდა ადამიანის უფლებათა დამცველთან შეხვედრა. კი ბატონო, ეკაბესელიასთან მოვითხოვთ შეხვედრას. აი რომ მივაწვდინოთ ხმა, როგორ უდიერად ექცევიან ჩვენს შვილებს, ჩვენს პატიმრებს სასამართლო პროცესზე. ფეხით მივდივართ ქუთაისში, გადაწყვეტილი გვაქვს დედებს. დღეს ჩვენ ვართ 6 დედა სენაკში კიდე ხდებიან სენაკელი ბიჭების დედები. დღეს ჩვენ ვართ 10 ბიჭების დედა, ხო? ხვალ მე მგონი კიდე უფრო მეტი იქნება. თუ ასე გაგრძელდა, ასეთი სამართლობა გაგრძელდა, შულო არანაირი სამართლის იმედი ჩვენ არ აქვს და ზუგდიდში რაც ხდება, ეს ყველა თვითონმა ჩვენთაგანმა იცის. ძალიან გთხოვთ, რომ მოგვაქციონ ყურადღება, გვიგუპავენ შვილებს და ამიტომ ჩვენ უნდა წავიდეთ, ეხლა უნდა გადავიდეთ შაქია. ქუთაისში მიდივარ. შეგახსენებთ, რომ 2014 წლის სექტემბერში შინაგან საქმეთა სამინისტრო სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარო მთავარი სამმართველოს და ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ფოჩი, წალენჯიხაში, ზუგდიდში, სენაკში, თბილისსა და გორში ერთდროულად ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ქურდული სამყარო წევრობის ბრალდებით 10 პირი დააკავა. ქურდულ სამყაროსთან კავშირის ბრალდებით დაკავებულ 7 პირს ზუგდიდის რაიონულმა სასამართლო აქტებად ღონისძიებად პატრონობა შეუფარდა. წალენჯიხაში, ფოჩში, სენაკსა და ზუგდიდში დაკავებულები ბრალს არ აღიარებენ და აცხადებენ, რომ პოლიციამ ნარკოტიკი და იარაღი ჩაუდო.